გამარჯობა ბავშვებო. მოდით ვისწავლოთ ციფრები და დავითვალოთ 1-დან 10-მდე. დავიწყოთ. ერთი. ერთი ნაძვის ხე. ერთი. ორი. ერთი. ორი. ორი მამალი. ორი. სამი. ერთი. ორი. სამი. პეპელა. სამი. ოთხი. ერთი. ორი. სამი. ოთხი დინოზავრი. ოთხი. ხუთი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი ფერადი კუბი. ხუთი. ექვსი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი კუბი. ექვსი. შვიდი. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ექვსი. შვიდი. სათამაშო. რვა. ერთი. ორი. სამი. ხუთი. ექვსი. შვიდი. რვა. რვა სმურფი. ცხრა.
Ochi. Ori. Sami. Otchi. Chuti. Eksi. Shvidi. Kva. Tschra. Tschra chis pazli. Dabolos. Ati. Erti. Ori. Sami. Otchi. Chuti. Eksi. Shvidi. Rva. Tschra. Ati. Ati? Nadzvisqis satamasho. Modit bavshebo kidev ertkhel nakhot ra tsifrebi visstavlet. Erti. Ori. Sami. Otchi. Chuti. Eksi. Shvidi. Rva. Tschra. Ati. მოგეწონათ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ეს ყველაფერი უკვე დაიმახსოვრეთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.